მოგესალმებით ფსიქოლოგია ტაროს არხზე. დღეს გვექნება გაშლა, რომელიც უკავშირდება პროგნოზირებას. მართალია, კიდევ ერთხელ გავიხსენებთ ფაქტი, რომ ტარო მარჩიელობა მეგობრებო არ არის. ტაროს მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ბევრი საკითხი განვიხილოთ და მოვიპოვოთ რაღაც ინფორმაცია, რაც დაგვეხმარება სხვადასხვა პრობლემის, სიტუაციის გადალახვაში და გამოსვლაში გაურკვევლობიდან, რაც შეეხება მომავალს, ტაროსთან დაკავშირებით, ტაროს გამოყენებით უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია პროგნოზირება, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის მხოლოდ ვარაუდი რაღაც. ყველაზე ისეთი დიდი ალბათობა იმ რეალობიდან გამომდინარე, სადაც ახლა ვიმყოფებით, ხო? ამიტომ აუცილებლად გვახსოვდეს ეს ფაქტი და ასევე მეორე ფაქტი, რომ ყველაფერი რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენ შეგვიძლია გადავწყვიტოთ, გვინდა ეს რომ მოვიზიდოთ ჩვენს ცხოვრებაში თუ არა, რაც არ გვინდა, ის არ მოვა, ხო, ჩვენთან. ძალით არაფერი არ მოხდება. ასე რომ დღეს გვექნება ეს გაშლა, პროგნოზირებადი გაშლა, თუ რა მოხდება ამ დღეების განმავლობაში ცხოვრებაში. რა მოხდება, ხო? ვაი. რა მოხდება? ამაზე იქნება დღევანდელი გაშლა. იქნება სამი პოზიცია. სიგნიფიკაციები თქვენი ახლა, თუ რა სიგნიფიკაციაში და მდგომარეობაში იმყოფებით ახლა, ამ ეტაპზე, ცხოვრების ამ ეტაპზე და ამით მიხვდებით თქვენი პოზიცია არჩიეთ თუ არა. პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა ამ ეტაპზე, მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა ამ ეტაპზე და მესამე პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა ამ ეტაპზე. სამი ვარიანტი, სამი პოზიცია, პირველი, მეორე, მესამე, რომლისკენაც მიგდით გული და გეძახით, ასე რომ ვთქვათ, ის აირჩიეთ. ვისაც უფრო მეტი დრო სჭირდება, შეუძლია დააპაუზოს და შემდეგ ჩართოს. ასევე მინდა გაგახსენოთ, რომ არ დაგავიწყდეს, რომ ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა. თუ უფრო დეტალურად გაინტერესებთ ინფორმაციის მიღება, გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიაზე. დავიწყოთ პირველი პოზიციით. პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა და აი ამ ახლო დღეებში ხო მაქსიმუმ 10 დღე, მაქსიმუმ 10 დღე. ამ ახლო დღეებში გაშლა აქტუალურია მაშინ, როდესაც ჩართავთ და მოისმენთ ამ გაშლას. ამ 10 დღის განმავლობაში პირველ პოზიციისთვის რომელ სფეროში იქნება აქ მთავარი რა მოხდება, ხო, ესეთი მთავარი მნიშვნელოვანი რომელ სფეროში იქნება, რომ ვიცოდეთ რომელი სფერო ნახოთ თუ რა მოხდება. მაღალი არკანი თქვენჩვენებთ სასიყვარულო, თვითგანვითარება, ჯანმრთელობა ფიზიკური, მენტალური, კარიერა, სამსახური, ფინანსები, ოჯახი, რუტინა, თუ ყველა სფერო ერთად, ხო? ჯერ ვნახოთ თვითონ პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა ცხოვრების ამ ეტაპზე. 4 თასები. პირველი პოზიცია ამ ეტაპზე ან ელოდება რაღაცა შანსს, ან ფიქრობს შანსია თუ არა ეს. აქ რა გვაქვს? აქ ელოდება პირველი პოზიცია რაღაცა შანსს თუ უკვე აქვს რაღაც შანსი. ხო? აქ უმეტესობამ რაღაც შანსი დაინახა, ან მიიღო რაღაც შემოთავაზება და აქ უფრო პირველი პოზიცია ფიქრებშია. აი ფიქრებშია იმასთან დაკავშირებით შანსი არის თუ არა ის სიტუაცია, რაშიც იმყოფება. ასევე ზოგმა შესაძლოა იმაზეც იფიქროს, რომ აი სად ვეძებო უფრო უკეთესი შანსები, ხო? იქნება ეს სამსახური, ურთიერთობა თუ კიდე რაღაც სხვა საკითხი. ზოგი კიდე პირიქით ფიქრობს იმაზე, რომ აი სად მოძებნოს შანსი. აქ უფრო ფიქრია შანსზე. ფიქრობ, რომ აქ უფრო ფიქრია შანსზე. თუ უკვე მიიღო. არა, მე მაინც ფიქრობ, რომ უმეტესობისთვის აქ არის ის სიგნიფიკაცია პირველი პოზიციის, რომ პირველი პოზიცია ფიქრობს შანსებზე. სად იპოვის შანსს, როგორ რანაირად და მიდის ამ ყველაფერზე დაგეგმა, ფიქრი, თვითრეფლექსია, როგორ გავაკეთო, რა გავაკეთო, ასევე ფიქრები საკუთარ თავთან დაკავშირებით, ხო? აი ამ ყველაფერზე არის ახლა პირველი პოზიცია, აქ ამ ყველაფერში არის პირველი პოზიცია, ასე რომ ვთქვათ, ხო? კიდევ სიგნიფიკაცია. ახლა ამ ეტაპზე პირველი პოზიციის მეჩვენეთ კიდევ. თავის საქმეებში. პირველი პოზიცია არის თავის საქმეებში, იბრძვის შანსისთვის, მუშაობს იმისთვის, რომ ჰქონდეს უფრო მეტი შესაძლებლობები და უფრო მეტი შანსი. რა სფეროსაც არ უნდა უკავშირდებოდეს ეს. ოკეი, კარგი, გასაგებია, ვნახოთ ახლა მაღალი არკანით, რომელი სფერო იქნება აქ, ხო, რომელი სფერო განვიხილოთ. სასიყვარულოში აგვეჭირა რაღაც ტრანსფორმაციები, თვითგანვითარება, ჯანმრთელობა, კარიერა, სამსახური, ფინანსები,
ოჯახური თემა, თუ ყველა ერთად. ოჯახი და ყოველდღიური რუტინა. ოჯახი და ყოველდღიური რუტინა. ესე იგი, აქ თავარი განვიხილოთ ახლა ჩვენ ერთი სფერო ოჯახი და რუტინა. კი ბატონო, ეგ. კარგი, ნახოთ მაშინ ეს ოჯახი და რუტინა. რა მოხდება ამ სფეროში ამ 10 დღის განმავლობაში, ხო? კარგი, რა მოხდება აი ამ ოჯახის და რუტინის სფეროში პირველი პოზიციის ცხოვრებაში ამ 10 დღის განმავლობაში? რა მოხდება? ჯამში რა მოხდება? რა შეიცვლება და რა მიმართულებით შეიცვლება? რა მოხდება, რა შეიცვლება და შედეგი ხო ამ ყველაფრის? რა მოხდება? რა მოხდება? ეს ეს არის სფერო ჩვენი. რა მოხდება? საინტერესოა რაც მოხდება. ესე იგი, აქ რაც ხდება, აქ არის რაღაც იდეები, გეგმები, არ გამოურიცხავ, აქ იყოს იმის ალბათობა, რომ პირველ პოზიციას, უბრალოდ მოუვიდეს რაღაც ისეთი შეკამათება მისი ოჯახის წევრებთან. იმ თემასთან დაკავშირებით თუ როგორ ავხსნე, მაგალითად პირველ პოზიციას აქვს რაღაც ჩამოყალიბებული გეგმა, ან შეხედულება, რაღაც კონკრეტული შეხედულება, რაც მიაჩნია, რომ ეს ასე უნდა გავაკეთო, ან ეს ჩემთვის მისაღებია, ხო? ეს ზიარდება მისთვის, ახლო ადამიანებისთვის, იქნება ეს რაღაც ძალიან ვიწრო წრე თქვენ ვისაც ენდობით თუ პირდაპირ შემთხვევაში ოჯახის წევრები, ის ხალხი ერთი სიტყვით ვისთანაც თქვენ გაქვთ შეხება ყოველდღიურად. ხო? აი ამ ადამიანებს ან ადამიანს უზიარებთ ამ ყველაფერს და შედეგად ამას მოყვება რაღაც გაურკვევლობები, სადაც პირველ პოზიციას უწევს თავისი ინტერესების დაცვა, თავისი ემოციების დაცვა და ხო, რაღაც ასეთი. ეს იქნება აქ ისეთი წამყვანი, ასე რომ ვთქვათ, ამ სფეროში ეს იქნება ასეთი. რატომ იქნება ასეთი შეხლა შემოხლა კიდევ ერთხელ? რატომ? იმიტომ რომ ვერ შეთანხმდებით რაღაცა თემაზე, ხო? რაღაც თემაზე მის ახლო, ხო? ანუ აქ არის ის, რომ თქვენ ვერ გაგიგებენ, ან იმ იდეას, რაც თქვენ გინდათ რომ განახორციელოთ, ამას ვერ გაიგებენ. და ეს იქნება ესეთი მთავარი წამყვანი სიტუაცია ამ სფეროში აქ. კარგი. რას პრინციპში აქ მაქვს, ხო? მაგრამ კაი, მე მინდა მაინც ვიკითხო და რას ურჩევთ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით პირველ პოზიციას, რას ურჩევთ? რას გირჩევთ და აქ რჩევა პირველ პოზიციისთვის, ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით არის ის, რომ მოთოკეთ თქვენი იმპულსები, თქვენი ვნებები და ეცადეთ, რომ საღაც შეხედოთ სიტუაციას. რა დონემდეც არ უნდა გაგაბრაზოთ თქვენ აქ კონკრეტულმა ვინმემ თუ ადამიანებმა რამოდენიმემ, ეცადეთ, რომ თავი ხელში აიყვანოთ და თქვენ იყოთ ზუსტად ის ობიექტური ცივი გონების მქონე ადამიანი, ვინც არის ხო ამ სიტუაციაში და გაიხედოთ წინ და იმოქმედოთ შვიდად, იმოქმედოთ დიპლომატიურად, არა კონფლიქტურად, მაგრამ მყარად, ხო? მაგრამ არ იყოთ როგორ ეს წასია და წავიდა მირტკიცება, ხო? არ გინდათ არავისთან რაღაცის ტკიცება. თქვენ შეგიძლიათ თქვენი აზრი დააფიქსიროთ და თუ ვინმე ვერ მიიღებს, ეს უკვე თქვენი პრობლემა აღარ არის და ეცადეთ, რომ რაღაც უფრო მეტად შვიდად, კორექტულად, დიპლომატიურად იმოქმედოთ, რომ აირიდოთ რაღაც ზედმეტი დაძაბულობები, ან ის, რომ რაღაც გამოუვალ სიტუაციაში შეიყვანოთ ან თვითონ ეს სიტუაცია, ან საკუთარი თავი, ხო? ეს საინტერესო ვითარება პირველ პოზიციასთან. კარგი, რა შეიცვლება აქ ამ სფეროში, ხო? ახლო დღეების გამოში რა შეიცვლება? რა შეიცვლება და აქ ეს სიტუაცია, რაც გვაჩვენეთ, ეს დაძაბულობა შეიცვლება თუ გიქით. არა, ეს დაძაბულობა ჯამში შეიცვლება, რა თქმა უნდა, ეს დაძაბულობა შეიცვლება და რა შეიცვლება კიდევ?
რა შეიძლება? აქ გაურკვევლობა, აქ რაღაც არასტაბილური აქ შესაძლოა შეიცვალოს ურთიერთობა თქვენ ახლო ადამიანებთან, ან თქვენ ოჯახის წევრებთან, ხო? აი ეს შეიძლება აქ ზუსტად იმ სიტუაციის გამო, რაც გაქვთ აქ, ხო? ნუ აქ ინდივიდუალური სიტუაცია ყველას მეგობრებო, არ დავივიწყოთ რომ ეს არის საჯარო გაშლა. მე აქ არ ჩავდივარ დეტალებში, ვის რა სიტუაცია იქნება, რომ შეუძლებელია ახლა ყველასთვის ერთი სიტუაცია იყოს, ამიტომ ძალიან ისე რაღაც ჩონჩხის დონეზე ნახაზით ყვები ამ გაშლას. ასე რომ ვისაც რა სიტუაცია არ უნდა გქონდეთ, იცოდეთ რომ აქ არის მაღალი ალბათობა კონფლიქტების. პლუს არ დავიწყოთ ის რომ მარტში რეტროგრადულია ძალიან ბევრი პლანეტა, პლუს მზის დაბნელებებია და პლუს მთვარის დაბნელებებიცა, ამიტომ ეს ყველაფერი უფრო მეტად მოქმედებს ჩვენს ემოციურ, ფსიქოლოგიურ ფონზე, ურთიერთობებზე და საერთოდ ყველა ასპექტს ეხება ჩვენი ცხოვრების. და აქედან გამომდინარე ვეცადოთ, რომ არ ჩაგვითრიოს ამ დაძაბულობებმა, რომ მე რაღაცები არ გაგვიფუჭდეს ჩვენ. ხო, ჩვენ თავთ არ გავიფუჭოთ, ურთიერთობაში არ გავაფუჭოთ სხვებთან და ზოგადად, ხო? ამიტომ აქ რჩევა პირველი პოზიციისთვის, რომ არ ვიცი ეს რა სიტუაცია, ხო, არის ეს ინტერესთა კონფლიქტი თქვენი და თქვენი ოჯახის წევრის, თუ რაღაც ისეთი თემა ხდება თქვენ შორის, რაც გამოიწვევს ამ კონფლიქტს და ამ კამას თქვენ შორის, მაგრამ აქ მინდა ვთქვა, რომ ეს შეცვლის ურთიერთობას აი ამ ოჯახის წევრებთან ან ოჯახის წევრთან. ამიტომ აქ დიდი ყურადღება პირველ პოზიციას, რომ პირველ პოზიციამ შეინარჩუნოს ესეთი სტაბილურობა, რომ შეინარჩუნოთ სტაბილურობა და გაიხედოთ წინ, რომ მე არ ინანოთ რაღაცებზე, ხო? კარგი, ნუ შედეგი ამ ცვლილებების აქ. შედეგი ამ ცვლილებების. ხო, ნუ აქ შედეგი იმისი, რომ პირველი პოზიცია იღელვებს და ეს პირველი პოზიცია რა თქმა უნდა ამ სიტუაციიდან გამომდინარე დიდი ალბათობით იღელვებს და ძალიან განიცდის ამ რაღაც კონფლიქტურ დაძაბულ სიტუაციას. ამიტომ მაშინ რა შეუძლია გააკეთოს აქ პირველ პოზიციამ, რომ აი ეს დაძაბულობა მინიმალიზირება გაუწიოს ამ დაძაბულობას. რა შეუძლია გააკეთოს? უფრო გახსნილი. მაგალითად აქ უფრო ოპტიმისტური, ხო, აი იკონტაქტოს მის ამ ოჯახის, ხო, არ ჩაიკეტოთ თქვენი ოჯახის წევრებიდან ან ერთი ადამიანი თუ აქ ერთ კონკრეტულ ადამიანისგან, ნუ ერთი სიტყვით, ხო, არ ვიცი ახლა აქ ვის რა აქვს, ამიტომ ძალიან რთული აქ რამე ერთი ზუსტად დაასკვნა და თქვა, მაგრამ მიუხედავად სიტუაციისა, ეცადეთ, რომ გაუზიაროთ თქვენ ახლო მდგომებს, ირგვლივ მდგომებს ეს თქვენი იდეები, გეგმები ცოტა ისე პოზიტიურად, ხო? ამავე დროს თუ ეს გულისხმობს რაღაც ზოგადად თქვენს მხრიდან არა და იმ სიტუაციას, სადაც შეიძლება მოგივიდეთ კონფლიქტი, ეცადეთ, რომ უფრო მეტად რაღაც ლაღად იყოთ განწყობილი, ხო? არ იყოთ ზედმეტად კრიტიკულები საკუთარ თავის მიმართ ან ამ ახლო თქვენი ოჯახის წევრების მიმართ, ხო? ეცადეთ, რომ უფრო მეტად რაღაც გახსნილები იყოთ, გაუზიაროთ ადამიანს თქვენი ემოციები, მაგალითად, თუ თქვენ ხართ რაღაც არც ისე კარგ ხასიათზე, თქვით რომ ნუ რაღაც ძალიან გაღიზიანებული ვართ და გთხოვ, ახლა არა ვარ ამის ხასიათზე, ხო? ასე გამოვხატოთ ეს ყველაფერი, თუ ეს თქვენ გეხებათ, თუ თქვენ არ გეხებათ, თქვენც ნუ გაუგოთ მაგალითად სხვა ადამიანი, რომ მაგალითად ახლა არ არის დიდად კარგ ხასიათზე და შევეშვა. ერთი სიტყვით, აქ როგორ შეგიძლიათ ამ სიტუაციას მინიმალიზირება გაუკეთოთ, როგორ და უფრო მეტი სილაღი, უფრო მეტი სილაღით და პოზიტიურად რაღაც გადააგოროთ ეს ვითარება, რომ გამოუხვიდეთ მინიმალური დანაკარგებით, ხო? და რეალურად აი ამ სიტუაციის შედეგი, როგორ შეიძლება იყოს აქ პირველი პოზიციისთვის. პლუსი ნუ აქ არის ის, რომ შედეგი მღელვარება, ნუ ბუნებრივია თუ მაგალითად აღვება აქ პირველი პოზიცია მღელვარებას და ამ კონფლიქტს, იქნება კონფლიქტი, დაძაბულობა, რაზეც შემდეგ იღელვებთ თქვენს რაღაც დამახინჯებულად აღიქვამთ შემდეგ ამ რეალობას, ამ სიტუაციას და ეს თქვენთვის იქნება არც ისე მარტივი. ამიტომ არის აქ აქცენტი იმაზე, რომ ეცადეთ დიპლომატიურობა ჩართოთ და ნაკლები ემოციები, ნაკლები აგრესია, კრიტიკა საკუთარ თავის მიმართ და სხვა ადამიანების მიმართაც, ხო, ეს ყველაფერი ეხება თქვენს რუტინას, თქვენს ოჯახის წევრებს. შეიძლება თქვენ ყოველდღიურ რუტინაში შეიქმნეს რაღაც ისეთი სიტუაცია, რაც დაგძაბავთ, ან თითქოს და იმპულსი იქნება იმისთვის, რომ აჰა, აფეთქდი, მიდი, იჩხუბე, ხო? შეიძლება ეს იყოს, მაგრამ ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ ვითარებაში გახსოვდეთ, რომ
არ აყვეთ თქვენ აგრესიას და თქვენს ბრას, ანუ ხო, აკონტროლეთ თქვენი თავი ამ კუთხით, იმიტომ რომ გაანალიზეთ, რაღაც ცივი გონებით ეცადეთ, რომ მიუდგეთ ამ სიტუაციას, რომ არ გაეხვიოთ შარში, ასე რომ ვთქვათ. კარგი, რჩევა პირველ პოზიციას აქ. რჩევა პირველ პოზიციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით. რჩევა make friends, friendship is the alchemy of success. მეგობრები, ხო? აქ არის რჩევა მეგობრები, ანუ რომ დავაპრაქტიკულოთ ამ პირველ პოზიციის გაშლასთან. ზუსტად ეს არის, რომ შეინარჩუნოთ მეგობრულობა. მიუხედავად სიტუაციისა, ჩვენ სულ შეგვიძლია შევინარჩუნოთ დიპლომატიური მიდგომა, ხო? არ არის საჭირო გამიშვი-გაგიშვი და ხელკეტობანა, ხო? და რაღაცების მტკიცება. მეგობრულად, დიპლომატიურად. გაიგეს, არ გაიგეს, გავაგრძელეთ ჩვენი გზა, ხო? აი, ეცადეთ, რომ ასე იმოქმედოთ. ასევე შეგიძლია გაუზიაროთ ეს სიტუაცია თუ რა ვითარებაცაა თუ თქვენი აზრია, ახლო მდგომ ადამიანს, თქვენს მეგობრებს, ვისაც ენდობით, ხო? ესეთ ჩართეთ თქვენი მეგობრები, რომლებიც დაგეხმარებიან ამ სიტუაციაში. ესეც რაღაც მეორენაირი ინტერპრეტაცია ამ რჩევის. მაგრამ ნებისმიერ სიტუაციაში ეცადეთ, რომ არ იჩქაროთ, არ აფეთქდეთ. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ, რომ მეორე პოზიციამ, მეორეზე გადავიდეთ. პირველ პოზიციამ არ იფეთქოს. შვიდად ცივი გონებით მიყვეს, აი კონკრეტულად თან ამ სფეროს, იმიტომ რომ მაღალი არკანი დაჭდა ამ სფეროზე, ამიტომ ამათი დღის განმავლობაში ეს სფერო იქნება უფრო ისეთი კულმინაციური, ამიტომ ყურადღებით იყავით და ადეკვატურად, გაცნობიერებულად მიყევით ყველაფერს და ყველაფერი შვიდად წარიმართება აუცილებლად მე მჯერა ამს. წარმატებებს უსურვებ პირველ პოზიციას, თუ ეს გაშლა მოგეწონათ, აუცილებლად დალაიკეთ და დატოვეთ თქვენი კომენტარი. ხოლო ვისაც სურვილი აქვს ინდივიდუალური ტარო გაშლის, გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიაზე ჩემთან. ჩვენ კი წავიდეთ მეორე პოზიციასთან. მივესალმები მეორე პოზიციას. ნახოთ ახლა მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია. ახლა რა სიგნიფიკაციაში? ხმლების დედოფალი. მეორე პოზიცია არის ხმლების დედოფლის პოზიციაში. მეორე პოზიცია მან რაღაცა დაასრულა ვიღაცასთან, გადმომივარდა 6-იანი პენტაკლი. ან რაღაცა დაასრულა ვიღაცასთან, ან საქმეების რჩევაში და გეგმაში და კვლევაშია, თუ რა გავაკეთო, როგორ ვიმოქმედო, ეს იქნება კარიერა ან მისი პირადი ცხოვრება, ხო? ერთი სიტყვით აქ არის ის, რომ всё, რაღაცები უნდა მოვცელოთ და წინ მივდივართ რაღაც გეგმებით, ინტერესებით და ჩვენ ვიცავთ ჩვენ ინტერესებს, ჩვენს გეგმას და აქ რაღაც გაურკვევლობები ახლა ჩვენ არ გვჭირდება და არ გვაინტერესებს. აი, არის ეს ყველაფერი, ხო? ვიღაცებს ასევე შესაძლოა ჰქონდეთ რაღაც ფორმალური საკითხები იქნება ეს სასამართლო დოკუმენტები თუ რაღაც აი ასეთი კონფლიქტური სიტუაციებიც კი შესაძლოა შევდიოდეს ამ სიგნიფიკაციაში. ერთი სიტყვით, ბევრი რაღაცა, რაც მოითხოვს კომუნიკაციას, გარკვევას, კონკრეტულობას და რაღაცეების საბოლოო მოკვეთას და აღკვეთას და გადაწყვეტილებების მიღებას. კარგი. კარგი, კიდევ მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა გვაჩვენეთ. აქ აშკარად მეორე პოზიცია გამოდის რაღაც მავნე სიტუაციებიდან, ან ეს შეიძლება იყოს სიტუაცია ვიღაცასთან ერთად, ან უბრალოდ რაც ეხება თვითონ მეორე პოზიციას იქნება ეს დამოკიდებულება, შიში, ფოთვა, თუ ისეთი ხელფეხშეკრული სიტუაცია, ან ურთიერთობა, სადაც იყო გაურკვევლობა თქვენთვის, ხო, სადაც არ იყო თქვენთვის მომგებიანი პოზიცია. ერთი სიტყვით, აქედან გამოდის აქ მეორე პოზიცია, ზოგი უკვე გამოვიდა, ზოგი პროცესშია და ხდება, აი, ასე ვთქვათ, გასუფთავება ამ გაურკვეველი მოვლენებიდან ან ადამიანებიდან ჩვენი ცხოვრების. აი, ამ სიგნიფიკაციაში იმყოფება ახლა მეორე პოზიცია. თუ გრძნობთ, რომ ეს გეხებათ თქვენ და თქვენზეა რეზონირდება, ხო, მაშინ ბუნებრივია ეს თქვენი პოზიცია. კარგი, გავაგრძელოთ. რა მოხდება მეორე პოზიციის ცხოვრებაში ამ 10 დღის მანძილზე? გაშლა აქტუალურია იმ დროდან და დღიდან, როდესაც ჩართოთ და მოისმენთ. ნახოთ ჯერ რომელი სფერო, ხო? რომელ სფეროზე დავსვათ კითხვა თუ რა მოხდება. რომელ სფეროს ვკითხოთ ჩვენ აქ, რომელი სფერო იქნება ესეთი მნიშვნელოვანი ამ 10 დღის მანძილზე მეორე პოზიციის ცხოვრებაში. სასიყვარულო სფერო, მაღალი არკანით გვაჩვენეთ სასიყვარულო სფერო. თვით განვითარება, ჯანმრთელობა, ფიზიკური, მენტალური, კარიერა და სამსახური, ფინანსები, ოჯახი და რუტინა, თუ ყველა სფერო ერთად.
განვითარება, ჯანმრთელობა, კარიერა და სამსახური, ფინანსები, ოჯახი და რუტინა, თუ აქაც ოჯახი და რუტინას სფეროა მეგობრებო. აქაც ოჯახური თემები ან ყოველდღიური თემები, ხო? ის ყოველდღიური რუტინა, ასე რომ ვთქვათ. ოკეი, კარგი. ყოველდღიური რუტინა, ნახოთ. რა მოხდება ამ ყოველდღიური რუტინის სფეროში ამ 10 დღის მანძილზე მეორე პოზიციის ცხოვრებაში? რა მოხდება? რა ისეთი მნიშვნელოვანი არის რაღაც, რაც უნდა ვიცოდეთ და გვაჩვენეთ? რა მოხდება, ხო? ჯერ დავიწყოთ ასე პრინციპში. რა მოხდება? ოკეი. აქ ტყუილია, აქ იგრძნობა რაღაც ტყუილი. ხო, იგრძნობა აქ რაღაც ტყუილი, გაურკვევლობა, თან თავარი არკანი. როგორი გვაჩვენეს მთვარე, ხო? აქ არის რაღაც ტყუილი და გაურკვევლობა. კარგი, პენტაკლების დედოფალი ეს თვითონ მეორე პოზიცია თუ ვინმე სხვა? არა, თვითონ თქვენ ხართ. კარგი, ტყუილი. ვისგან თუ სიტუაცია? არა, ვიღაცისგან ტყუილი. ანუ, კაი, თვითონ ეს ტყუილი მაჩვენეთ. ნუ ტყუილი ეხება რაღაც ისეთი ან ინფორმაციის სახით შესაძლოა იყოს ურთიერთობობთ ადამიანთან და გეუბნებათ იმას, რაც რეალურად არ შეესაბამება რეალობას და აწყობს მას, მაგრამ რეალურად თქვენ ამას იჯერებთ და ამ დროს ეს რეალობას არ შეესაბამება, ხო, რაღაც ასეთი ტყუილია ეს. გვაჩვენეთ, აი ვისგან არის ეს ტყუილი? ქურუმი ქალი. აი ნახეთ, თვითონ კარტებიც კი არ გვაჩვენე. აი ეს არის ვიღაცა ასეთი ინკოგნიტო პიროვნება, თუ ქურუმი ქალი. თუ ასეთი პიროვნება ვიღაცა ინკოგნიტო. არა, ვიღაცა ასეთი პიროვნება, ქურუმი ქალი. ტყუილი. ვა, კარგი, ეს არის ქალი, თუ ეს არის კაცი, ასე მაინც გავიგო ქალი. უფრო კაცი, უფრო მამაკაცი. კარგი, მაშინ რა ურთიერთობაშია მეორე პოზიცია? რა ურთიერთობაში ხართ? ხლების დედოფალი. რაღაც საქმიანი, ოჯახური, ფორმალური, რაღაც ისეთ საკითხებში ხართ რა. აქ დაძაბულ სიტუაციებში ხართ ამ ადამიანთან, ასე რომ ვთქვათ, ან დასრულდა რაღაც სიტუაცია თქვენ შორის. ნუ არც ისე ბედნიერი წარსული გაკავშირებთ ერთმანეთთან, რამაც ახლა დაძაბულობა გამოიწვია თქვენ შორის. და რაშია ტყუილი ამ ადამიანისგან? რაშია ტყუილი? ეს ფინანსებს ეხება თუ ახალ წამოწყებებს? თუ ორივეს? ეს ეხება იმას, რომ აი მე შენ დაგეხმარები, მოდი ასე გავაკეთოთ, მე შენ მაგალითად რაღაც პროექტის გაკეთებაში დაგეხმარები, ან ფინანსურად დაგეხმარები, ან მე შენს გვერდით ვიქნები და რაღაც ახალ წამოწყებას ერთად. ეს არის რაღაც ერთიანი წამოწყება? ან მოდი ერთად რაღაც გავაკეთოთ? არა, თუ მე შენ დაგეხმარები. უფრო მე შენ რომ მომეცი შანსი, რომ ხელახლა დაგეხმარო, ან ისევ დავბრუნდე შენს ცხოვრებაში, ხო? რაღაც ასეთი შეიძლება იყოს, ხო? ეს არის ესეთი ადამიანები, ვინც იყო მნიშვნელოვანი მეორე პოზიციაში, თუ ახლაც არის. იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ახლაც არის, იმიტომ რომ თქვენ გაკავშირებთ მის მიმართ ბევრი ისეთი ემოციები, ხო? არ არის აუცილებელი ეს იყოს სასიყვარულო ურთიერთობა, მეგობრებო. ხო, შეიძლება ეს იყოს ნათესავი, ნაცნობი, ან ძალიან ახლო მეგობარი, ხო? ამიტომ აი ასეთი სიტუაცია არის. კარგი. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. ოკეი, ერთი წუთით ახლა ესენი დავავაგოთ, აი ეს საკითხი არის აქ, ხო? კარგი, მაშინ რას ურჩევთ ამ სიტუაციაში მეორე პოზიციას? მიიღოს ეს თუ არ მიიღო? არ მიიღოთ, დაინახოთ ამ ადამიანის შემოთავაზებაში ტყუილი. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ეგრევე დაინახოთ ტყუილი და აქ მაშინ დაინახავთ თუ ემოციებს არ აყვებით. აი დაინახავთ ამ ტყუილს მაშინ და იგრძნობთ თუ თქვენ ემოციებს არ აყვებით და შეინარჩუნებთ ცივ გონებას და რაღაც წინასწარ გეგმებს არ დახაზავთ, არამედ მიცემთ საკუთარ თავს დროს, რომ დაფიქრდეთ, შეამოწმებთ ხო წყაროებს, რასაც გეტყვით ეს ადამიანი, რომ რა დონემდე სანდოა, მართლა შეესაბამება და შეეფერება თუ არა ეს რეალობას.
ხო, ასე პატარა, ასე რომ ვთქვათ, გამოძიებას ჩაატარებთ, არგუმენტებს, ფაქტებს შეაგროვებთ და დაინახავთ, რომ ნუ ეს საერთოდ ასე არ არის. ან მაგალითად იცნობთ კარგად უკვე ადამიანს და იცით, ხო, რა კატეგორიის ადამიანიცაა, всё, არ ენდოთ, ხო? მე არ მიცეთ ახლა მე-9-10 შანსი ადამიანს, რომელიც იცით, რომ ნუ მისი თვითონ არის ასეთი, მაგალითად, ხო? გამომყენებელი ან გაიცვერა ან მატყუარა. ეს სიტუაცია არის აქ და მიტომაც ამოვიდა მთვარე, რომ არ მიცეთ ამ ვიღაცას იმის შესაძლებლობა, რომ შეგიყვანოთ გაურკვევლობაში, გაიხედეთ წინ, ხო? ნუ მიაჩნდებით ამ ადამიანს. ასეთი რჩევა არის ეს. აქ მეორე პოზიციისთვის, ხო? კარგი, ნუ თუ ასე გაითვალისწინებს, როგორც გვირჩიეთ, მეორე პოზიცია ყველაფერს, მაშინ როგორ წარიმართება მისთვის ეს სიტუაცია? უფრო უკეთესად, ხო? როგორ და გამოხვალთ ამ, ასე რომ ვთქვათ, თავს აარიდებთ, თვათ ბოლომდე შეიძლება, არა, მაგრამ მაინც თქვენ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან უფრო მეტად გამარჯვებულები, უფრო მეტად ძლიერები, უფრო მეტად შემართებულები და ახალი იდეებით და ახალი ძალებით. ასე რომ ასეთი რჩევა აქ მეორე პოზიციას და გაფრთხილება, ასე რომ ვთქვათ. კარგი. რჩევა აქ მეორე პოზიციას. Listen to advice. Guidances need to cross the ocean of life. ანუ მოусმინე რჩევასო. არის აქ. რჩევა მეორე პოზიციას მოусმინე რჩევას. მოусმინეთ ამ რჩევას მე რასაც გეუბნებით და რაც უკვე გითხარით, ხო? კიდევ რას ვrჩევთ მეორე პოზიციას? აკონტროლეთ სიტუაცია. იყავით საღი, შეამოწმეთ, ვინ რას გეუბნებათ, ვინ რას გთავაზობთ. თქვენ აკონტროლოთ სიტუაცია, ჩართეთ გონება. არ გაკონტროლონ თქვენ ემოციებმა და თქვენმა აზრებმა, არამედ თქვენ აკონტროლეთ თქვენი აზრები, თქვენი ემოციები და თქვენი ქმედებები და სიტუაციაც, ხო, რომ არ შეხვიდეთ რაღაც გაურკვევლობაში. და ამ ადამიანს ვისგანაც არის ეს თქო, ზოგადად მეორე პოზიცია ენდობა, არა. უფრო სხვათა შორის ენდობით, რა დონემდე უცნაურიც არ უნდა იყოს. ენდობით. და როგორ მიხვდეს ვიზია საუბარი? პენტაკლების მეფე. აი არ ვიცი, მიჩვენეს პენტაკლების მეფე. სავარაუდოდ, დიდი ალბათობით ის აქ არის მამაკაცი, ხო? ეს არის პენტაკლების მეფე. ეს არის მამა, ნათესავი, თუ კიდევ ვიღაც სხვა. ნათესავი თუ რაღაც. არა, ნათესავია აქ, რაღაც ისეთი თქვენთვის ახლო ნათესავი, ასე რომ ვთქვათ, რაღაცნაირი ნათესავი, მამაკაცი. სხვათა შორის მაინც არის აქ თქვენგან ნდობა და თქვენთვის რჩევა, რომ ცივი გონება ჩართეთ და ზოგადად გონება ჩართეთ, არ აყვეთ ემოციებს და ესეთ სენსიტიურობას, რომ საყვარელი დახმარება უნდა და რაღაცები, არამედ რაღაც რეალურად შეაფასეთ ეს სიტუაცია, რომ არ მოვტყუნდეთ. აი ეს ასეთი რჩევა არის აქ მეორე პოზიციისთვის. წარმატებები მეორე პოზიციას, მე მჯერა რომ მეორე პოზიციას ყველაფერი კარგად გამოუვა. თუ მოგეწონათ ეს გაშლა, აუცილებლად დააიქეთ ეს გაშლა, დატოვეთ თქვენი კომენტარი. ინდივიდუალურ ტარო სესიასაც ჩასაწერად, ჩემი კონტაქტები მითითებულია ამ ვიდეოს ქვემოთ. ვაი, გადმოვიდა და კარტები. ნახოთ ახლა მესამე პოზიცია. მივესალმები მესამე პოზიციას, ვნახოთ მესამე პოზიციის სიგნიფიკაცია ახლა. მესამე პოზიცია არის გზაში, რომ რაღაც ჩამოტოვოს, რაღაც დატოვოს. უკან ან უკვე ჩამოიტოვა მესამე პოზიციამ და აქ ისმენენ უკვე ისეთები, ვინც წამოვიდა რაღაც ურთიერთობიდან, სიტუაციიდან და რაღაც უკვე ესა ჩამოიტოვა ზურგს უკან, ან პროცესშია, ხო, გააჩნია ახლა ინდივიდუალურად, ვის როგორ ანაირად, იმიტომ რომ საჯარო გაშლა ეს მეგობრებო. ამიტომ მესამე პოზიცია საკმაოდ ისეთ სევდიან, გაურკვევლ ემოციებშია. რაღაც ახალი მოდის თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეს რაღაცა გაფრთხობთ და გაშინებთ და ამავდროულად რაღაც უკვე უკან დარჩა. აი რაღაც ასეთი სიგნიფიკაცია აქვს ახლა აქ მესამე პოზიციას. თუ რეზონირდა, ესე იგი ეს თქვენი პოზიცია და სწორად აირჩიეთ. თუ არა, მაშინ სხვა პოზიციას მოусმინეთ და თუ არც ერთი არ რეზონირდა, ესე იგი უბრალოდ ეს არის თქვენი გაშლა და მოусმინეთ სხვა გაშლას. კარგი, მესამე პოზიციის სიგნიფიკაცია კიდევ არ. სიძლიერე, ხო, ბუნებრივია. სხვათა შორის ნახე საინტერესოა, რომ აქ არის 8 და აქაც strength არის, ხო? აქაც ძალიან საინტერესოდ არის ციფრები. ანუ აქ რაღაციდან გამოვიდა მესამე პოზიცია, რაღაც გარკვევა.
გარღვია, რაღაც ციკლურობა, რაც მეორდებოდა, ეს გადალახეთ. აქედან გამოხვედით, ხო, 8, რაღაც ისეთი, საიდანაც ვერ გამოდიოდით, გამოხვედით. კი, გამოხვედით, მაგრამ ეს, ასე რომ ვთქვათ, იყო მწარე, მტკივნეული და რთული. აი, საკმაოდ ისეთი რთულ მძიმე სიტუაციაში ახლა მესამე პოზიცია ემოციურად მას ძალიან უჭირს. აი, მართლა ემოციურად ძალიან რთულია ეს ყველაფერი, ახლა რაც ხდება მესამე პოზიციის ცხოვრებაში, ან უკვე ზოგს უკან არის ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც ჯერ ზეგავლენასახდეს ჩვენზე. ნახოთ რა მოხდება ამათი დღის განმავლობაში, ხო, რომელ სფეროში, ჯერ ეს ვნახოთ, რომელი სფერო იქნება აქ ესეთი მნიშვნელოვანი, რომ ვიკითხოთ რა. მაღალი არკანით გვაჩვენეთ, რომელ სფეროში, ხო, რომელ სფერო განვიხილოთ აქ და იქნება მნიშვნელოვანი ამათი დღის განმავლობაში. მაღალი არკანით მიგვითითეთ სასიყვარულო ურთიერთობები, თვით განვითარება, ჯანმრთელობა, კარიერა და სამსახური, ფინანსები, ოჯახი და რუტინა, თუ ყველა სფერო ერთად. სასიყვარულო, თვით განვითარება, ჯანმრთელობა, კარიერა, თვით განვითარება, ფინანსები, ყოველდღიურობა, რუტინა, ყველა სფეროში ერთად იქნება რაღაც ცვლილებები. ბევრ სფეროში იქნება მილაგ-მოლაგება, ხო, რაღაცები დასრულდება, რაღაცები გექნება და გადასაწყვეტი და სხვათა შორის ყოველდღიურ რუტინა თქვენი უდრის თქვენ სიგნიფიკაციას. ანუ ყოველდღიური რუტინა იცვლება, ხო, რაღაც შეიცვალა თქვენს ყოველდღიურ რუტინაში, რაც არც ისე მარტივია მესამე პოზიციისთვის და იწვევს სირთულეს. ოდიში მეგობრებო, მომიწიათ დაპაუზება. ხო, ესე იგი, აქ თვით განვითარებაზე და კარიერაზე არის ესეთი ორი არკანი. ესე იგი, აქ ჩვენ კი თვით განვითარებას უჯვერი განვიხილავთ, კარიერას ორივე. ესე იგი, ორი სფერო აქ. ну, ხო რა, ასე ვთქვათ, ორი სფერო არის აქ განსახილველი. ეს არის თვით განვითარება და ეს არის კარიერა, სამსახური, ხო? ეს კარგი, დავიწყოთ თვით განვითარებით. რა მოხდება ამ თვით განვითარების სფეროში? აი, რომ მოვიდა ასეთი არკანები აქ, რა მოხდება მათი დღის განმავლობაში? ვაუ! აქ მე ვიტყოდი, ძალიან დიდი ამბები ელოდება მესამე პოზიციას თვით განვითარების სფეროში, იმიტომ რომ აქ შესაძლოა იყოს რაღაც ახალი შესწავლა, ან კიდევ უფრო მეტად თქვენი ინტუიციის ისეთ წინა პლანზე გამოსვლა, უფრო მეტად შეცნობა, შესწავლა საკუთარი თავის, ხო, აი რაღაცა ისეთი აქ უკეთ შესწავლა საკუთარი თავის, თუ პირდაპირ განვითარება. არა, შესწავლა საკუთარი თავის ინტუიციის გაძლიერება, ხო, აი ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს მესამე პოზიციას, რომ განვითარდეს აქ ემოციურად, კონკრეტულად ინტუიციურად, ხო, შესაძლოა აქ იყოს ტაროს უფრო შესწავლა სხვათა შორის, ან რაღაც ფსიქოლოგიური თემებით დაინტერესება საკუთარ თავზე, თერაპიები, ან ზოგადად თერაპიის გავლა, რაღაც კრეატიულობა და აქ პლუს არის ინსპირაცია, განვითარება, პლუს ინსპირაცია, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი. არის აქ რამე რჩევა ამ სფეროსთან დაკავშირებით? კი, უფრო მეტად გაიხსნათ ემოციურად და ინტუიციურად სამყაროს მიმართ. რა თქმა უნდა, საკუთარი თავის მიმართ და ასევე სამყაროს მიმართ. უფრო მეტი გახსნილობა, უფრო მეტი ემოციურობა და უფრო მეტი ინსპირაცია. ყურადღებით იყავით ამ დღეებში თქვენს ინტუიციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრი ინფორმაციები, სიმბოლიკები მოვიდათ, ასე რომ ყურადღება მიაქციათ ამ ყველაფერს. აქ არის დიდი პერსპექტივა თქვენი განვითარების. კარგი, თვით განვითარება, ნახეთ. კარიერა, სამსახური. კარიერა სამსახურში რა ხდება? რა ხდება ამათი დღის განმავლობაში კარიერის სამსახურში? აქ არის ან დაწინაურება, ან ახალი შემოთავაზება, ან კოლაბორაცია ვინმესთან ერთად რაღაცის გაკეთება, ხო? აი, ფორმალურად თან გეგმის შედგენა, დარეგისტრირება, ბიზნესი იქნება თუ რაღაც ისეთი საკითხი, ხო? არ ვიცი. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, აი ვიღაცასთან ერთად აკეთებთ ამას, აი რაღაც ვიღაცასთან ერთობლივად, ან საერთო მიზანი გაერთიანებთ, ან ის ადამიანი უკეთ ერკვევა, ხო, რაღაცეებში, ან ფინანსებია, მაგალითად იმ ადამიანს სპონსორია თქვენი, არ ვიცი. მაგრამ აი ვიღაცასთან ერთად
ერთად თქვენს კარიერაში რაღაც წინსვლა. აქ არის საკუთარი რაღაც საკუთარი რაღაც რო წამოიწყოთ, ამის დიდი პერსპექტივები არის მესამე პოზიციისთვის აქ. კარგი. რა უნდა იწოდეს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით მესამე პოზიცია? რო სწორად ჩამოაყალიბოთ თქვენს კარიერაში, ფინანსებში, რა სიტყვოთ, რა გინდათ, ხო, რა წარმოადგენს თქვენს მიზანს, რო იყოთ გარკვეულები იმაში თუ რას ეძებთ, ხო, რა სახის გამოცდილება გინდათ, რა გაინტერესებთ, რა გიზიდავთ, აი ამ რაღაცებში გაერკვიეთ, რომ რაღაც შინაგანი კონფლიქტი და გარეგანიც არ შეგექმნათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ვინმესთან რაღაცის წამოწყებას დაგეგმოთ, იმასთან ერთად კარგად გაიარეთ ყველა ესეთი ფორმალური, არაფორმალური საკითხი, რომ შემდეგ რაღაც გაურკვევლობა არ მოგივიდეთ ამ ადამიანთან, ხო? ესეც არის. კარგი, რჩევა. ამასთან დაკავშირებით მესამე პოზიციისთვის. რჩევა არის ის, რომ კარგად დაფიქრდით, ჩამოყალიბდით და შემდეგ უკვე, როდესაც გექნებათ დაფიქრებული, ჩამოყალიბებული გეგმა, ქმედების გეგმა, იღავით დარწმუნებული საკუთარ თავში და აი მარტო არ ახართ, აი ამ ვიღაცა ადამიანთან ან ადამიანებთან ერთად დარწმუნებლად, ოპტიმისტურად გააკეთეთ ეს საქმე. შეიძლება აქ ასევე იყოს დაწინაურების საკითხიც. კი, დაწინაურების საკითხიც არის, ასე რომ აქ ვისთვის რა არის აქტუალური, აქედან გამომდინარე ხდება ინტერპრეტაცია. თუ მაგალითად თქვენ გინდათ თქვენი რაღაცის წამოწყება და დიდი ხანი ამის სურვილი გაქვთ, აი ახლა მშვენიერი დრო არის აქ, იმიტომ რომ ძალიან კაი პერსპექტივებია. თუმცა მაინც რეკომენდაციას მოგცემდით, რომ აი ამ 14 მარტის მერე ცოტა მოიცადოთ, იმიტომ რომ 14 მარტს არის დაბნელება და თუ არის დაბნელება და თან წითელი მთვარე გვექნება, რომელიც კიდევ უფრო აძლიერებს კარმულ სიტუაციებს და არც ისე მარტივი იქნება ეს, ამიტომ რომ ახალი დაწყებები ცოტა ჯობია, უმჯობესია დავაპაუზოთ. თუმცა თუ ეს ახალი წამოწყება არ არის და დიდი ხანია უკვე რაც პროცესში გაქვთ მაგალითად ეს, მაშინ ხო, რატომაც არა, ხო? მაგრამ აქ ასევე ვისთვისაც მაგალითად აქტუალურია დაწინაურების თემა, ამის პერსპექტივაც არის. აქ აი პირადი განვითარებები, აქ ძალიან ექშენშია მესამე პოზიციისთვის. აქ პირადი ტრანსფორმაცია, პირადი განვითარება ძალიან აქტიური იქნება. სხვა სფეროები იმდენად არ იქნება ამ დღეების განმავლობაში ჩართული, რამდენადაც აი ეს ორი სფერო. კარგი. ზოგადად რჩევა აქ მესამე პოზიციას, ხო? ზოგადად რჩევა აქ მესამე პოზიციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით რჩევა. Way of fate, let fate be your guide. ანუ როგორც იქნე, ანუ სადაც არის ბედი შენი, იქ მიგიყვანს ფეხი შენიო, აი ის თემა არის აქ. ირწმუნეთ, რომ აი ყველაფერი რაც კეთდება, ამას აქვს მიზეზი და უბრალოდ ის არაფერი არ ხდება და ენდეთ სამყაროს, ენდეთ ღმერთს, თუ გჯერათ ღმერთის, თუ ღმერთის არ გჯერათ სამყაროს, ნუ გააჩნია ხო ახლა ვის ირჯერა და ვის ირწმენა აქვს, ამიტომ არ მინდა აქ რაღაც ესეთი იყო შაბლონური. ამიტომ ვის რისიც გჯერათ, ირწმუნეთ ამისი და ენდეთ ამ ძალებს, ხო? ენდეთ აუცილებლად საკუთარ თავს და გარემო სამყაროს, იმიტომ რომ იქ მიგიყვანთ სიტუაციები და სიტუაცია, სადაც არის საჭირო რომ მიხვიდეთ. წარმატებები აქ მესამე პოზიციას ძალიან კარგი და საინტერესო იყო მესამე პოზიცია განსაკუთრებით. ყველას უსურვებ ბედნიერებას, წარმატებას. არიხელოთ ყველაფერს, გართმევთ თავს და ყველაფერს გადალახავთ და ყველაფერს შეძლებთ. თუ ეს გაშლა მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ. ჩემი გვერდით თუ არ გამოგიწერიათ, ჯერ გამოიწერეთ, ასევე დატოვეთ კომენტარი და ვისაც სურვილი აქვს ინდივიდუალურ ტარო სესიაზე მოვიდეს და ჩაეწეროს ჩემთან, გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიებზე. წარმატებებს გისურვებთ და ნახვამდის.